შეტოვისა ყველას. აი ესეთი ყავმომისა და დილი ცურა. მე ზარმაცი ვარ. Просторат карантинმა გამაზარმაცა. აი მე ისეთი ამინდია გარეთ ესე კი 9-10-ის მინდა ვიტირო რომ სასეინოთ ვერ გავდივართ მთელი ოჯახი. არაუშავს. ზურაკავა და განახებთ მე როგორი ამინდია. ათეკი ხა დავლეთ ჩემი ყავა. Say to me now, I wanna wake up with you in the morning. Show me this kind of fake to me now, I wanna wake up with you in the morning. Say what you wanna say to me now, I wanna wake up with you in the morning. Show me this kind of fake to me now, I wanna wake up with you in the morning. Turn this room, turn it to an ocean. Let me float around. ძალიან მაგარი ამინდია. ესე მოლი ცოტა დავაგვიანეთ გამოსვლა. ყოველთვის გამოდიოდით. უბრალოდ გამომყავდა ხოლმე 9 საათზე ასე დაახლოებით. მაგრამ каранტინი რო დაიწყო აგვერია საათები ძალიან და ძალიან გვიან უყვიძებ ხოლმე ახლა. ანუ ეველინასაც აერია დღეები. ბაღში რო არ დადის და ასე რომ შუა დღე გამოდის მოლის პირველი გამოსვლა შუა დღეს. არის ძალიან აი სუფთა დღე, აი რასაც ქვია, წმინდა ცა. кайсасено амиго. კარგ დღეს გისურვებთ ყველას და წარმატებულ დღეს. აი ჭიკჭიკა ჩაიცვა უკვე, დაიბანა, მოწესრიგდა და ისეთ ენერგიაზეა ძილიდან. ქშია? ებე შია? ჰა? ქშია შენ? რა არის დედასი? რა არის დედასი? ჭიკჭიკ? ჭიკჭიკ? ბებოებს ელაპარაკა, მთელი საქმეები მოილია და რა იყო რა გეტკინა? ვაშე მავნეშე. ხო, ეხა რა შევჭამოთ ხო? რა შევჭამოთ? მოუძებნოთ ეველინას რაიმე რომ ჭამოს, ხო? უნდა გაკოცო? ჰა, მოდი გაკოცო. მოდი გაკოცო. ისე მოკელ. Eat. You want to eat? Are you hungry? Hungry. Me. შეგჭამ. წავედი ახლა ვაჭამ ეველიკუნას. მოგესალმებით, შემოკარგება, ნაყოფიერ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. როგორც იქნა. ავდექი მოუწესრიგდა მომაფხიზლა ზურას მომზადებულმა ყავამ პარალელურად. საჭმელს ვაკეთებ, დღეს გადავწყვეტე საქონლის ხორცის სუპი გამეკეთებინა. ცალცალკე რომ არ ვაკეთო საჭმელი, ევეს და ჩვენს მივითმევთ საქონლის სუპს. ა მოკლედ ესეთი ამბები დღეს არის ისეთ საოცარი ამბი, რომ მე ძალიან მაგარ ხასიათზე ვარ და იმიტომ რომ როდესაც წვიმიანი ამინდა სულ რაღაცნაირად მეძინება და მინდა ესე ჩახუხულებული ვიყო საწოლში და ნუ მოკლედ მთელი ესეთი მთელი ესეთ ამბებს მინდა შევეხო ერთ თემას. ა კონკრეტულად ეხება აი კომენტარებში დასმულ კითხვას. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არ გავუხისიანები ვარ ამ შეკითხვას. აი ხას გასმით მინდა რომ თქვა, რომ ნამდვილად აი ჩემში არანაირი გაღიზიანება არ გამოუწევი. ეხა კითხვა რაში მდგომარეობს? ვარ თუ არა მართლმადიდებლები და რატომ არც ერთ ვიდეოში არა გვაქვს, ესე იგი ალბათ გადაღებული, როდესაც ვიმყოფებით ეკლესიაში. ჩემოკარგებო, ჩემოუსაყვალესებო, ჩემოთბილებო. მეც და სურაც ვართ მართლმადიდებლე. და ასევე მინდა გითხრათ, რომ ყველა სარწმუნოებას ვცემთ პატივს.
ყველას წამს თავისი, მე ესე მჯერა. და არა გვაქვს უფლება სიტყვაზე ვთქვათ, ჩვენ რომ მართვა დიდებლები არ ყოფილიყავით, აღარ გვიყურებენ. ხო, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ყველა საწუნებას უნდა ვცეთ პატივი ხალხო. მე ესე მჯერა, მე ესე წამს, ესა ჩემი პირადი აზრი. ну, ყველას გაჩნია თავისი აზრი და შეიძლება სადაო თემა, რა თქმა უნდა, საწუნება ძალიან სადაო თემა არის. მაგრამ მე გეუბნებით კონკრეტულ ჩვენ შემთხვევაში, ვართ მართლმადიდებლები, დავდივართ ეკლესიაში, ვანთებთ სანთელს. მაგრამ ასევე ძალიან დიდ პატივს ვცემ სხვა საწუნებასაც. კიდევ ერთი რა. რატომ ხაც ნამდვილად არ მიმაჩნია, რომ მე ეკლესიაში როდესაც შევალ, სანთლის ანთების პროცესში, ან ეკლესიაში ყოფნის პროცესში გადავიღო ვიდეო. გამონაკლისი არის იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ წავალთ სადმე ეკლესია მონასტრების მოსალოცად, გადავიღებ ვიდეოს თუ სად მივდივართ, სად მდებარეობს და შეიძლება გარედან დაგათვალიერებინოთ და თუ უფლებას მოგცემენ რაღაც ნაწილი შიგნით, მაგრამ მე როდესაც სანთელს ვანთებ, ლოცულობ, რაღაცა მახსენდება ერთი სურათი წლების წინ Facebook-ზე რომ ნახე, გოგო პირჯვარს რომ იწერს და iPhone-ი უჭირავს ესე და თან სურათს იღებს პირჯვარის გადაწერის დროს. რატომაც ამ ხალხის კატეგორიას არ მიეკუთვნები, ამიტომ ესე ამ მინდა მივმართო პირადად იმ ადამიანს, ვინც კითხვა დასვა. შეძლების დაგვარად დავდივართ ეკლესიაში. ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ხა პანდემია რომ არის, აქ წირვალოცვაზე სიარული, ნუ მაგას მთელი ამბები მოყვა და ძალიან აპროტესტებდა ხალხი და მაგას რომ დაიწყო ლაპარაკი, ხა ძალიან გამიგრძელდება. იცი რა თემაზე საუბრობდი? ვარ თუ არა მართლმადიდებლები? სურას გაიცინე. ვარ ხალხო მართლმადიდებლები და აღნიშნო რომ მისიაც ეჭვეპარება. აი, მინდა განახოთ აი კონკრეტულ თაროზე, ასევე გვაქვს ხატები, სხვათა შორის საბერძნეთის სხვადასხვა ეკლესია მონასტრებიდან. მაგრამ ნამდვილად არ ვთვლი მართებულად, რომ მე ვიდეო ჩავთო ეკლესიაში ყოფნის დროს და გადავიღო თუ როგორ ვანთებ სანთელს. ვაკეთებ სადილს, როგორ ვთქვი, საქონლის ხორცის სუპს. და გამოვიყენებ, რა თქმა უნდა, კარტოფილს, ქერი, ქერი ჩვენი უსაყვარლესი ინგრედიენტია, სტაფილოს, ხავს, ნიორს და პამიდორს, პამიდორს გავხეხავ შემდეგ. ხავს და სტაფილოს არ წვავ, აი პირდაპირ უშვები ისე სუპში და ბოლოს წვანილს, რომელი წვანილი ჩავყარო, არ ვიცი, ნახავ რომელი მაქვს. სავარაუდოდ ცერეცოს დავამატებ. ცერცო გვიყვარს ძალიან. ხორცი იხარშება, პირველი წყალი უკვე გამოუცვალე და მოკლედ ესეთ ამბებში. არა, ესე მზადებაში რა, ერთის სიტყვით. ეველინა მამიკოსთან ერთად მის ოთახშია. და გარეთ ძალიან კარგია, მინდია. ვიყურებით ესე ფანჯრიდან და ვკლაპავთ ნერწს. ჩადილი მზად არის. შეჭამს ახლა ჩვენი გოგო ცოტა. შეგრილდება. ნახოთ აპა. აქეთ რას გიჟობენ? მოდი. მოდი. მაკი, მაკი, პაპაპა. ბაბი, მაკი, პაპაპა. მაკი, მაკი, პაპაპა. ვიტუნო, ვიტუნო. გაიქეც, გაიქეც. ველურჩიკ. გაიქეც, პაპა. ველურჩიკ. პაპა, გაიქეც. ველურჩიკ. მე ბრჯერმაც. ასურას პრიჯე დაცხა. სურას დაცხა. შორტიკები არის უჯრაში თუ გინდას ეხარულო? ო, მაგის კაი აზრია. სურას ცხელა და მე კომბოსტოსავითავ. გაიქეცი, გაიქეცი მაკი, გაიქეცი. გაიქეცი მაკი. გიჟები არიან, გიჟები. შია უკვე მომშიდა. რომელი საათია? ვაიმე, 3 საათია მომშიდებოდა, აბა რა იქნებოდა დილას არ მისაუზმე, არაფერი არ მიჭამი. ვისადილებთ ახლა ერთი სიტყვით, თქვენს გემრიელად მიირთვით. შეგერგოთ? მე დღეში არიან. გიშები.
რაღაცნაირ ტიროდა ეველინა და ვერ გავიგეთ რა ჭირდა. მეკითხებოდი კი ვარ რაიმე თქო და 1 2 არ ვიცი რა მოვიდა წარმოდგენა არ მოგ ეხა კარხასიაძეა რაც თავარია. ეველინას ძინავს და მოლის და ზურას განტვირთვის წუთები აქვს. ზურა ვისა თამაშები? მე რომ მეთამაშო არ გინდა გამოვიდა ნეველინას ბურთს. ა ბურთი. ა პაშენ გეკუნა ჯოისტიკით ვეთამაშო მე. პარდონ. ბურთი ვეთამაშოთ გამოვიდა ბურთს და გოლ ნეველინა რო იძახეს. მოლი. კატა მოვიდა მოლი კატა. გარეთ გავიდეთ მოლი. არ ჯერადრე შენი გასვლის დრო არ არის. ავეთ მე წამომწექი ცოტა ხნით. აბა შენ ცხარო არ წააგო ახ არ შემარცხვენ. ბუ ბრავო! მოდი გადავაგდე ბუთი. ბრავო! მოდი თავი. უა ცუდა. მოლი ადრე გახეთკა მო. მოლი კიდე. ოთხარი გაუშვი მოლი. გადავაგდე ბუთი. მოდი თავზე. თავზე ჩააწოდე გოგო ჩააწოდე. მოდი. ბუ ბუ. პასალია. დე და დე ლელო. ლელო მოდი. გამოიქეცი ბაბა. მოდი გამოიქეცი. რა? ესე ვზივართ მე და ეველიკუნა და ხატავთ აქ, ხო ევე? და კიდე სტიკერები გვაქვს აქ. როგორი სტიკერები აქვს ეველინას? აქ რა არის და ეს საზამთრო და ანანასი. ა მიდი შენ დააწყო. მადა. მადა. ა. ო. სი. ო. სი. ო. სი. ბი ო ო ოი ვაი სურამ წაიყვანა მოლი სასეირნოთ ეველინა სულ ხელები აქვს ფლომასტრი დასრილი ხო? ბევრი ხატა ეველინა? ეს კიდე? მეტი აიღე უკვე სტიკერები აქვს და ავარჩიოთ ეხა რომელ მოდი აი ამ ნახე ლამაზი გულებიანი ფურცელი. მოდი ეს ავიღოთ. ესე. ესეც ასე. და უკან აქ სტიკერები არის, ნახე. მოიცა? ნახე. აი როგორი პრინცესები და ამბები არის აქ. ნახე, დავდოთ ეს და მოგცემ ხა და შენ დააწები, ხო? მოიცა მე მოგცე? მოიცა მოგცე, მოიცა. მოიცა და ეს ლამაზად მოვაცილოთ, რომ არ გაფუჭდეს, ხო? მოიცა და მოიცა ევე, ნელ. მიდი აქ დააწები აბა. მიდი. დედა რა კარგი გოგოა, თან ესე გავასწოროთ ხელით, ხო? ესე ვცდილობთ სხვადასხვა თამაშებით გავატაროთ დრო, ხოდე? რაღაც თქონდა გავართოთ. ცოდოა. გარეთ ვერ გაგყავს საქანელებზე. ბავშვებთან ვერ გადის, მოიცა? ბაღში არ დავდივართ და ესე ვერთობით, სხვადასხვა გასართობებს ნახულობს დედიკო. მიდი აბა დააწებე ლამაზად. ვინ მოვიდა? ვინ მოვიდა? ბაბა მოვიდა? აი ეს დედა, ნახე რა ლამაზი ორი პრინცესა ყავს, სახელები არ დავარქვათ? ბრავო! ეხა რომელი გინდა აირჩიე? რომელი პრინცესა გინდა? რომელი? ეს ბიჭია დე. პირატს გავს. პირატი რა, მეკობრეს. მეკობრეს დე. მოდი მოვაცილოთ ეს, ხო? ვაიმე. არ ძრება? მოიცადე.
აი რო რას ქვია ძრება მოვაძროთ ეხლავე ხო ცოტა ხანში ევეს მოვაწესრიგებთ ვაბანავებს და მე რა წავა დასაძინებლად ხო ევე იბანავებს ევე ბრავო აი ესე გავასწოროთ თან რომ ლამაზად იყოს დაწეპებული ხო ეს დავდოთ და აი აქ დააკარი მიდი აი აქ დააწეპე პრინცესა არა მასე გვერდულა დედი ცოდოა თორ თაბრუ დაეხლა მასე თავუკომა მოიცა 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 არ გაფუჭდეს მოიცადე მოდი მომეხმარე შენ თვითონ აი ბრავო ძალა ლამაზი გამოვიდა მოდი ხა ეს ციგნებიანი გოგო დავაკრა ციგნებიანი პრინცესა ამ თქვენს რა ქვია ხო ეს ძინარემზე თუ ნახავი ხო ფერიები რო არის ხო ფერიებთან ერთად რო ცხოვრობ ზურა ეს დღეც დაგემშვიდობებით დობიანი ღამე მომა შეხვედრამდე მე მგონი კაი დღე იყო ეს რა დღეა დაბაგუნებს იქ მოდი ყველას დაემშვიდობეთ ხო და დაბაგუნე ეთათო ეთათო შუქი თამერთეო იქითო თახშიო და შუქი გვაქიკეთ კაცი შულიო თახში და თავისთვის დაძდელაპე თქვენ გონია ციმნებს ეშინი არა შენ საერთოდ საერთოდ არ ეშინი რეაქცია არა აქვს მაგ ბავშვებს კატეგორიას არ მიეკუთვნება მოკლედ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ბედნიერ საღამოს გისურვებთ და ხვალინდელი დღე დღევანდელზე უკეთესი ყოფილიყოს ხო ზურა რა თქმა უნდა აი მოვიდა ჩვენი ტერორისტი გოგო და